საჩხერის რაიონის სოფელ ბაჯითის მცხოვრებლები სოფლის პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი გზის რეაბილიტაციით უკმაყოფილო არიან. ბაჯითელები ადგილობრივ ხელისუფლებას, მოტყუების, მცდელობასა და ათიათასობით ლარის არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებენ. სოფელში კუსტარულად მოპოვებული ქვიშა სატვირთო მანქანებით ორი დღის წინ მიიტანეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს მასალა მათ გზას მეტად გააუარესებს და შედეგად წვიმიან ამინდებში ტალახის სახლში შეუვათ. სოფლის რწმუნებული კომენტარს არ აკეთებს გზის შესაკეთებლად კი სოფლის პროგრამის ფარგლებში ბაჯითს ბიუჯეტიდან 18000 ლარი აქვს გამოყოფილი. აგაღლა მამადია. ამისანა ტალახი მოაქყრიან. მე ვეღარ დავდივარ ზედ. გიჭირს გადასვლა გადმოსვლა თუ არა, რომ გაავდარდება, ნახეთ რა დღეში ვიქნებით. მოიტანეს დაყარეს, მე არ ჩვენ მოდის ახლაღაც. ეს ახლა მოაშავებენ, მოშაშან თასეკნეს. ამას მოშ. ეს რა არის? ამას ამ ფულს სადეგებენ არ ვიცი. არ ვიცი, იმიტომ რომ ესი 18000 ლარი ემაში. ემაში აშვენა მიცე. ეს უნდა შეწყდეს, ეს არის უაზრობა. არაფერი ამით არ გეთქვით, ეს არის თავის მოტყუება. ერთი კითხვა გქონდა, მაგრამ ბაჯითის გზასთან დაკავშირებით გვაინტერესებს მოსახლეობა. არ მოსწონს, ამბობს რომ ცუდად დაგვიყარეს და მე თვითონ აღარ აკეთებენო. არაფერი არ დაგვიყარეს.